საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში. სამართლის და პოლიტიკის სკოლისა და საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგის ერთობლივი პროექტი. გაიგე მეტი. ყოველ ხუთშაბათს 17 საათსა და 30 წუთზე. კომპეტენტური რჩევები იურისტებისაგან თქვენთვის საინტერესო სამართლებრივ საკითხებზე. მირანდა გურგენიძე, თამარ ზურაშვილი. თქვენი უფლებების შესახებ. FM 107.9-ზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად რადიო საქართველოს ხმის ეთერშია საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგისა და სასწავლო ცენტრი სამართლისა და პოლიტიკის სკოლის ერთობლივი გადაცემა იცოდე კანონი. დღეს ჩვენ მისი ტრადიციული წამყვანები გახლავართ, მე თამარ ზურაშვილი, მირანდა გურგენიძე, ჩვენი გადაცემის სტუმარია ვლადიმერ ბოჟაძე. ისევე როგორც ყოველთვის, დღესაც ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ საზოგადოებისათვის ძალზედ მნიშვნელოვანი, ძალზედ საინტერესო და ბოლო პერიოდში ძალზედ აქტუალური, ეს არის ზოგადად არჩევნები და კონკრეტულად პრეზიდენტის არჩევნები. თუმცა მიესალმები ჩვენს რადიო მსმენელს აგრეთვე მიუხედავად იმისა, რომ მედია სივრცეში არის ძალიან დიდი მოჭარბებული დისკუსია, განხილვა, სხვადასხვა დებატი არჩევნებთან დაკავშირებით, მოგწონს თუ არ მოგწონს კონკრეტული კანდიდატი პრეზიდენტობისა, ყურადღების მიღება გვჭირდება ყოველთვის ის სამართლებრივი ასპექტები, რომელთა უგულებელყოფა საბოლოო ჯამში სწორედ იწვევს ამ ნებათა ყელას. ის ფაქტი, რომ არჩევნები არასდროს უცხო არ არის, მე მგონი არაერთხელ თქმულა, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია ის მომენტი, რომ ხალხის ემოცია და მთელი ეს ტალღა მოდის სწორედ იმაზე, რომ არჩევნებზე ვინ გაიმარჯვებს მეორე ტურში. ეს არის აბსოლუტურად ფოკუსირებული შეფასებები კეთდება და ვინ რომელ ბანაკშია იმის მიხედვით შეფასებები, თუმცა აი ამ არჩევნების მეორე ტურმაც დაგვანახა, რომ ის გარემოება, რომ იმის გამო რომ სამართლებრივი ნორმები ბევრმა არ იცოდა ან თავისებურად განმარტავდა, გამოიწვია დიდი აზრთა სხვადასხვაობა. წარუდგინოთ ჩვენი სტუმარი და გადავიდეთ. როგორც თამარმა ახსენა, ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ლადო ბოჟაძე, სამოქალაქო საზოგადოების დემოკრატიის განვითარების ცენტრის თავმჯდომარე. ლადო წლებია ჩართულია არა მარტო საარჩევნო პროცესებში, უბრალოდ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ სტუმრად, იმიტომ რომ თემა მეტად აქტუალურია და ბატონო ლადო, პირველ ყოვლისა მინდა შევეხო იმ საკითხს, რომელიც ეხება მეორე ტურის დანიშვნას ზოგადად უქმეებთან დაკავშირებით. იმდენი ნებათაღელვა არის საზოგადოებაში და იმდენად აზრთა სხვადასხვაობა, რომ გაგვიმარტეთ, აი რატომ არის პრობლემა, რომ ან დაინიშნოს ეს არჩევნები კვირტოს, თუმცა უკვე დანიშნულია და უქმე დღეთ არის გამოცხადებული, ან რამე კანონსაწინააღმდეგო ხო არ ხდება და კანონთან წინააღმდეგობაში ხო არ მოვდივართ ამით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები რადიო მსმენელს. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ გუშინ ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ უკვე დანიშნა არჩევნების თარიღი, მეორე ტურის ჩატარდება 28 ნოემბერს. ეს არის 4 შაბათი დღე, თუმცა კანონმდებლად გასაზღვრულია, რომ ეს დღე იქნება უქმე საქართველოში, რაც შეეხება საზღვარგარეთ, სწორედ იმის გამო, რომ საზღვარგარეთ ბუნებრივია 54 ქვეყანაში ტარდება არჩევნები 60 საარჩევნოობაში და რა თქმა უნდა ქვეყანაში ჩვენი არჩევნების გამო არ გამოაცხადებს უქმე დღეს. ამიტომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის დადგენილებით თავად კენჭისყრის პროცესი ნაცვლად 20 საათისა გაგრძელდება 24 საათამდე და გამეტებით ასე ვთქვათ 4 საათი იქნებათ ჩვენს ემიგრანტებს იმისათვის, რომ მათ შეძლო არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. თუმცა ასევე რა თქმა უნდა დღის განმავლობაში შესვენებით შეუძლიათ მათ ისარგებლოთ, ანუ სხვა გამოსავალი სამართლებრივი სამწუხაროდ არ არსებობდა. ბუნებრივია ძალიან კარგი იქნებოდა, რომ არჩევნების დღე ჩატარებულიყო შაბათ-საკვირას, იმიტომ რომ ეს არა მხოლოდ საზღვარგარეთ ყოველ ჩვენ სამორჩევლებს შეუქმნის პრობლემას, ემიგრანტები ყავსყედულობაში, არამედ მაგალითად იგივე ჩვენ ქვეყანაში თქვენიც დრო დაახლოებით 650,000-მდე არის ჩვენი მონაცემებით ის ადამიანი, რომელიც რეგისტრირებულია სხვა მისამართზე, ცხოვრობს ფაქტობრივად სხვა მისამართზე და ეს არ არის მაგალითად დანი და მარკეტინგის თემა, შეიძლება იყოს თბილისი და ბათუმი და ზუგდიდი და ხო. ბუნებრივია ამიტომ შესაძლებელია შაბათ-კვირას ადამიანის უფრო მეტი დრო გამოენახა სამისათვის, ცალკე არა კიდევ დროის გარდა შესაძლებლობა და საშუალება და რაც ყველაზე მთავარია სურვილი, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღო და რაც ყველაზე მთავარია ამ შემთხვევაში ალბათ ჯარისკაცები, რომლებიც იცით, რომ ფაქტობრივად კანონმდებლობით უკვე გაუქმებულია საარჩევნო უბნები, უკვე მერამდენი არჩევნებია ჩვენ ვატარებთ სამხედრო ნაწილებში სპეცუბნების გარეშე, მხოლოდ რამოდენიმე ერთეული ადამიანი, რომელიც უბრალოდ ფიზიკურად არ შეიძლება რომ იმ დღეს იმ წუთში იქ არ იმყოფებოდეს.
ხოლო ისინი შეყავთ სპეცუბნებში, ოღონდ სპეციებში, ოღონდ ისინი ჩვეულებრივ ასე ვთქვათ სამოქალაქო უბანზე აძლევენ ხმას და დანარჩენი ჯარისკაცები მიდიან ასე ვთქვათ დათხოვნაში, მაქვთ საშუალება დაბრუნდნენ საკუთარ სახლში, საკუთარ რეგისტრაციის მისამართზე, მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და დაბრუნდნენ და რა თქმა უნდა თუ ეს კვირა იქნებოდა, ან შაბათი დღე რა თქმა უნდა იქნებოდა უფრო უკეთესი. მაგრამ თუნდაც იგივე როცა ჩვენ პირველი ტურის შედეგებზე საუბრობთ 46.6%-ზე საუბრობთ და ვამბობთ რომ 54% არჩევნებში ვერ მოვიდა და არ მიიღო მონაწილეობა, აქაც დიდი წილი არის სწორედ იმ ადამიანის, რომლებიც საზოგადოებრივ არიან, რომლებსაც არ საკონსულო რეგისტრაცია არ აქვს, გავლიდეს არ არის დიდი ციფრი და მე ნამდვილად მოვიდებოდი ახლა ასე თქვა ამ შესაძლებლობით პოლიტიკურ შეფასებას, იმიტომ რომ დაახლოებით 5,000-მდე ადამიანმა მიიღო მონაწილეობა აი ამ მთელ პროცესში პირველ ტურში და ხმების განსხვავება მათ შორის არის ძალიან ცოტა. მარტივად რო ვთქვათ, რომ პირობითად ვიღაცას აწყობდა პოლიტიკურად უნგებიანი ან წამგებიანი იქნებოდა, მაგალითად ამის გამო და აი ამ ხელახმაურზე და ამ ხელადარღვევაზე წავიდნენ, ასე ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ შესაძლებელია საზოგადოების ხმები ასე სადმე დაიში ან ვარკეთილში დაარეგულირო ბოლო და გადაფარო. ხო, იმიტომ რომ განსხვავება პირველ ტურში ისედაც 15,000-ზე მეტი ხმა არის დამოუკიდებელ კანდიდატსა და მოცულე მოძრაობის კანდიდატ შორის. ამიტომ, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც ვერც პირველ ტურში მოახერხეს მოსვლა, იმიტომ რომ მინიმუმ რეგისტრაცია არ გაუვლიათ და მინიმუმ საკონსულო გავრეცხება არ არის, იმათ ვერც ახლაც მიეცემათ არჩევნებში მონაწილეობის მიღება და ვინც ამავე მიზეზით, მათ შორის 28 ოქტომბერს არ ვერ მივიდა არჩევნებზე, იმათთვის ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, პრობლემა რჩება. თუმცა, გუშინ ძალიან სერიოზული ცხარე დისკუსია გაიმართა და გუშინი როგორც კი დაანონსდა ასე თქვა რომ გუშინ უნდა ჩატარებული იყოს საარჩევნო ადმინისტრაციაში CSKO-ს ხდომა მე მაშინვე დავწერე და ვთქვი რომ სავარაუდოდ არჩევნები იქნება 28 ნოემბერს იმიტომ რომ დიდი კითხვაობა არ უნდა და კანონში პირდაპირ სასახად წერია როცა შეჯამდება არჩევნები კვირის რა დღეს არ უნდა იყოს იმის ორი კვირის თავზე უნდა იყოს აუცილებლად კენჭისყრის დღე თუმცა CSKO-ს ვადა ქონდა 17 ოქტომბრამდე არჩევნების შეჯამების, მაგრამ 14-ში იყო ბოლო სააპელაციო სასამართლო, ბოლო გასაჩივრებული ოქმი და ამის მერე CSKO უკვე პირდაპირ რა თქმა უნდა ვალდებულება არ უწევია, მაგრამ თქვენ იურისტები ხართ და უკვე მოგეხსენება, რადგან დამთავრდა ვადები და იცი რომ ვეღარაფერს ვეღარ გაასაჩივრებს, უკვე შეგიძლია შენ სხვა ქმედებაზე გადაყვიდე ამ თვალსაზრისით, ანუ შეიკრიბო და შეაჯამო. მაშინ ეს იმას ნიშნავდა, რომ CSKO-ს ხვალ გუშინ არ უნდა შეეჯამებინა, არ უნდა შეეჯამებინა დღეს, არ უნდა შეეჯამოს ხვალ და უნდა შეეჯამოს ზეგ, ანუ 4 დღე CSKO-ს ერთად არაფერი არ უნდა გაეკეთებინა და უნდა ყოფილიყო მოკლე, ესე შეიძლებოდა გამხდარიყო მეორე სული ყოდენ ხო აბა რა დროში იგებს, ხო რაღაცა და ასე შემდეგ, ხო? და დაუშვად იქნებოდა შაბათს, ხო კი ბატონო ეს უნგებიანი იქნებოდა, თუმცა საარჩევნო კოდექსზე ამუხლის აპელირებით, იმუხლის აპელირებით ყველა შემთხვევაში ორგანულ კანონზე დაღლად დგას მაინც კონსტიტუცია, სადაც სასახად წერია, რომ მეორე ტურის გამართვიდან მესამე კვირა დღეს უნდა და ჩატარდეს ასე ვთქვათ ინაუგურაცია. კანონმდებლობით ჩვენ რო შეგვიძლია ვადებში რომ მაგალითად 2 დეკემბერს ჩაგვეტარებინა, იქიდან უკვე ადვილი იქნებოდა და ინაუგურაცია მოუწევდა არა 16, არამედ და 23 დეკემბერიდან უკვე იქნებოდა, მაგრამ რადგან შაბათია, პირველივე კვირა უკვე ფაქტობრივად მეორე დღე გამოდიოდა და წარმოუდგენელია, რომ ისე როგორც ახლა დაჭირდა მინიმუმ 15 დღე CSKO-ს შესაჯამებლად, წარმოიდგინეთ, ესე იგი ინაუგურაცია უფრო ადრე იქნებოდა. ვიდრე შემაჯამებელი უფრო, იმიტომ რომ არავინ არ იცის იმას კიდევ ვინ გაასაჩივრებს და ვინ არა და არ ვიცი ჩვენ ეს არჩევნები რა შედეგი დამთავრდება, ვინ წააგებს, ვინ მოიგებს და ვინ წავა სასამართლოში და ვინ არა. აი ეს იყო ის არგუმენტები, რომ მე არა ჩვენ პოზიციას ვაფიქსირებ, ხოლო დანაიდ მინდა რომ საზოგადოება ისინოს რა არგუმენტები მოიყვანა საარჩევნო ადმინისტრაციამ, რა უღუნტები ჰქონდა ხელისუფლებას, რა მოთხოვნები ჰქონდა მათ შორის ჩვენ სამოქალაქო სექტორს, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ რომ ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტის კანდიდატ თქვა რომ ეს პირველად ხდება ისტორიაში. და რომ ეს 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე 21 მაისს ჩატარდა არჩევნები, 4 შაბათ დღეს 2006 წლის არჩევნები, ცნობილი 2011 წლის არჩევნები საპარლამენტოს ასევე იცით თქვენ უშაბათს დაინიშნა და ჩატარდა კიდევაც და რაც ყველაზე მთავარია 2013 წლის სააკაშვილმა დანიშნა 31 ოქტომბერს არჩევნები გახსოვთ თქვენ ბოლო უკიდურესი ვადა გამოიყენა მისი საპრეზიდენტო ფილმოსილება რომ თუნდაც 4 დღით მაინც გახანგრძლივებულიყო და მაშინ მეც ვიყავი მათ შორის ხელმოწერი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი ვინც თხოვეთ პრეზიდენტს ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მისი დისკრეცია იყო მას უნდა გადაესწრა რომ გადმოეწია ეს თარიღი და არგუმენტი მათ შორის იყო საზოგადოებრივ ყოფილი ჩვენი ამორჩევლები. თუმცა თუ 2012 წელს გავიხსენეთ იგივე და გავიხსენეთ იგივე 2008-ს,
მაშინ საზოგადოებრივ არავის ხელი არ შეშლია თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ტექნიკურად რთულია, ხო სამსახური მიაკო, ან სამსახური საათების მერე კიდე საქმე, მაგრამ მაშინაც კი კეთისხლად ჩვეულებრივად 20 საათს ესრულდებოდა, ახლა ეს იყო ასე ვთქვათ კომპრომისი, რომელიც იმ აჟიოტაჟის გამო, რომელიც ჩვენ ავტეხეთ ასე ვთქვათ სამოქალაქო სექტორმა და ბუნებრივია პოლიტიკურმა პარტიამაც, რომ რაღაცა კომპრომისული ვარიანტი გვექნა, რომ მაქსიმალურად ხელი შემოწმო ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. ამ თვალსაზრისით. ამიტომ აი ეს იყო ის მიზეზები და ის საკითხები, რის გამოდაც ასე ვთქვათ CSKO-ს ამ გადაწყვეტილებას მიღება მოუწია, ვიღაცისთვის შეშლილი პოლიტიკური გადაწყვეტილება, ვიღაცისთვის იურიდიული, მაგრამ ფაქტიურად ჩვენ ვთქვათ, ვიდრე შემდეგ შეკითხვაზე გადავალთ, მსმენელმა რომ ნათლად და გარკვევით გაიგოს, არაფერი კანონსაწინააღმდეგო არჩევნების ამ ვადაში დანიშვნაში არ ყოფილა და ეს დანარჩენი ეს მითქმა არის მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაციები. სამართლებრივად ყველაფერი არის იგზე. კი ბატონო, ჩვენ ამას გავაკეთებთ მაშინ შაბათ დღეს და ამის პრინციპული წინააღმდეგობა CSKO-ს ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ კანონი არ დაერღვევდა არც ეს შემთხვევაში, თუმცა იქ მოყვანილი იქნა სწორედ უკვე ახლა უკვე კონსტიტუციური ჩანაწერი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ არჩევნების შეჯამებიდან არ აქვს მნიშვნელობა კონსტიტუცია პრიორიტეტული ანაწილები და მეორე წერია, რომ არჩევნების გამართვიდან მესამე კვირა დღეს. თავის დროზე ეს კონსტიტუციური ჩანაწერი გულისხმობდა სწორედ იმას, რომ პრეზიდენტის არჩევნები ჩატარდეს ყველა შემთხვევაში კვირა დღეს. სავარაუდოდ პირველივე ტურში და იცით თქვენ ეს ასე ვთქვათ ისტორიული არჩევნები მარტო იმიტომ კი არ არის, რომ ბოლო არჩევნები, როცა ჩვენ პრეზიდენტს პირდაპირ არჩევის წესით ვირჩევთ, არამედ იმითიცაც, რომ ჩვენ მეხუთე პრეზიდენტს ვირჩევთ ჩვენი ქვეყნისას, მეშვიდე საპრეზიდენტო არჩევნებს ვატარებთ ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორიაში და პირველად არის რომ გვაქვს მეორე ტური. ამიტომ კანონმდებლობა ჯერ კიდევ 95 წლის ჩანაწერი არის ეს, როცა მაშინ ითქვა და გახსოვთ თქვენ მაშინ აპრილის თვე იყო განსაზღვრული ასე ვთქვათ საპრეზიდენტო არჩევნების თარიღი და განსაზღვრული ახლად პირველ ტური კვირას იმიტომ ჩატარდა რომ პირდაპირ წერია რომ საპრეზიდენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს კვირა დღეს. თუ ჩვენ კვირას ავირჩევთ პრეზიდენტს, თავისთავად მესამე კვირას 28-ში რო აგვერჩია, მესამე კვირა დღეს მოუწევდა ჩატარდება ინაუგურაცია. ამიტომ ამ მუხლების შეჯიბრობიტობით და მეოთხე პუნქტში ეს წერია და მეოთხე და მოდი მესამე წაიკითხეს, აღარ გაგრძელდა და აღარ ქონდა დისკუსია, იმიტომ რომ კონსტიტუციური ჩანაწერთან მოდიოდი შეუსაბამობაში კიდევ მეორე რა განმარტებებიც გააკეთა საარჩევნო ადმინისტრაციამ, იურიდიულმა სამსახურმა და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ამით იყო გამოწვეული გუშინდელი გადაწყვეტილება. თუმცა ჩვენ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც ყველა ძალის ყველა უნდა მიმართოთ ამორჩეულება მისასვლა არჩევნებზე მობილიზაცია და ყველა მაქსიმალურად გამოიყენოს ეს უფლება. მადლობა და ეხლა მინდა გკითხოთ დამკვირვებლებზე, ანუ არჩევნები ზოგადად და ახლა მით უმეტეს, ანუ ძალიან ისეთი დაკვირვების ქვეშ მიმდინარეობს, მათ შორის საზოგადოებას ძალიან დიდი ინტერესი აქვს, რამდენად დემოკრატიულად, გამჭვირვალედ, ღიად ასე ჩატარდება და ასეთ შემთხვევაში ძალიან დიდი როლი აქვს დამკვირვებლებს, ვინც ესწრებიან, რომ დააკვირდნენ, რამდენად სწორად სამართლებრივად დემოკრატიულად მიმდინარეობს არჩევნებზე. ვინ არიან, ეხლა ჩვენ იურისტებმა ცხადია ვიცით, მაგრამ საზოგადოებისათვის რომ იყოს გასაგები, ვინ არიან დამკვირვებლები, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო, ვინ ანიჭებთ მათ აკრედიტაციას და რა უფლება მოვალეობებით სარგებლობენ? ალბათ ყველაზე საინტერესო იქნება საერთაშორისო დამკვირვებლებით დავიწყოთ, იმიტომ რომ მათი ბოლო წლების შეფასებები ძალიან განსხვავდება წინა ხელისუფლების დროს ჩატარებული არჩევნების შეფასებებისგან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა როგორც წინა საარჩევნო პერიოდი, ასევე უშუალოდ კეჭისყრის დღე და ასევე არჩევნების შემდგომი პერიოდი სრულიად განსხვავებულია და გაცილებით უკეთეს არჩევნებს ვატარებთ ყველა არჩევნებს, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით უფრო უკეთესია, მაგრამ რა თქმა უნდა, რეალურად რომ ვთქვათ, ძალიან შორს ავართ მაინც ნამდვილი დემოკრატიული და ევროპული სტანდარტებისგან გულისხმობ პოლიტიკურ და საარჩევნო კულტურას, საარჩევნო პროცედურებს თავად, რომელიც ჩვენთვის ძალიან რთული ამ თვალსაზრისით დამორჩეულობა ცითის რომ მარკირების შემოწმების პროცედურა უნდა გაიაროს, მერე თავად მარკირება აუცილებლად უნდა იყოს ბეჭედზე ხელმოწერა და ბეჭედი ბიულეტენზე, მერე აუცილებლად კონვერტში უნდა შეადოს, რისკენ არის ეს ყველაფერი მიმართული არის იმისკენ, რომ არ მოხდეს გაყალბება და ბუნებრივია, როცა ჩვენ 21 საუკუნეში დემოკრატიულ არჩევნებზე ვსაუბრობთ, ასეთი პროცედურები, როცა გიწერია კანონმდებლობით, ეს იმას ნიშნავს, რომ ერთის მხრივ თავად ასე ვთქვათ, კანონმდებელი არენდობა საარჩევნო ადმინისტრაციას, არენდობა პოლიტიკოსებს და რაც ყველაზე მთავარი არენდობა ამორჩეველს, იმიტომ რომ ვინმემ რაიმე სხვა ფორმით არ გამოიყენოს. ხო რატო გვაქვს მარკირება? იმის ამ გამო, რომ მარკირება არის ერთადერთი ეფექტიანი და ეფექტური მექანიზმი, ვისაც რომ უზრუნველყოთ პრინციპი ერთი ამორჩეველი, ერთი ხმა. ხო, ჩვენ რომ მარკირება არ გქონდეს, ალბათ რა ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი იკადრებდა ჩემი აზრით, მივიდეს ბევრ საარჩევნო უბანზე და გასაგებია ხო, რასაც ჩვენ კარუსელს ვეძახით და აგერ ტრამვაი ლაპარაკა გუშინ. თქვა იმაზე, რომ ამერიკაში ხანხულა და ევროდენ ამერიკას გამოიწვიეთ, რომ იქ მარკირება არ არის. თუმცა
რადგან იქ მაღალი პოლიტიკური კულტურა იყო, მონებრივია ეს კანონმდებლობის დონეზე არ ჩავიდა. რატო გვაქვს მაგალითად ბეჭედზე ხელმოწერა, ხო, ბიულეტენზე ბეჭედი და ხელმოწერა, იმიტომ რომ ვინმეს ასეთივე სახის ბიულეტენი გარეთ არ ყოფილა დაბეჭდილი და გარედან არ შემოიტანოს დაუდასრულოთ იდენტობა. რატო გვაქვს კონვერტი, იმიტომ რომ ერთზე მეტი ბიულეტენი არავინ არ ჩააგდოს და თუ კონვერტში ამოშტება ერთზე მეტი ბიულეტენი, ეს იყოს ბათილად ითვლება და ასე ვთქვათ არ მოხდეს ის მავნე პრაქტიკა, რაც ჩვენ ასე ვთქვათ წინა წლების განმავლობაში ხდება. თუმცა ყველა საარჩევნო საერთაშორისო სტატუსის მქონე დამკვირვებელს შეიძლება საარჩევნო ადმინისტრაციას იყოს, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია იყოს, ან საერთაშორისო სტრუქტურების, მაგალითად ევროპის საბჭოს და საპარლამენტო ასამბლეა და ასე შემდეგ და ყველაზე მთავარი უთოს ადამიანის უფლებათა დაცვის და დემოკრატიის ოფისი, ოდირი, რასაც ჩვენ ასევე ვეძახით, რომლებსაც ყველა შემთხვევაში რეგისტრაციას შეატარებს ცენტრალური საარჩევნო კომისია და ყველა შემთხვევაში საერთაშორისო დამკვირვებლები არიან არა საქართველოს მოქალაქეები, ასე თქვა, ჩვენ არ აგვაქვს უფლება გქონდეს ეს სტატუსი და ამიტომ მათი მანდატი კიდევ უფრო შეზღუდული, ისინი მხოლოდ დაკვირვებას ახორციელებენ, მხოლოდ საკუთარი ფორმები გააჩნიათ, მაგრამ იქ გავშოთ პლუსით ან მინუსით არ რაიმე ფორმით აღნიშნავენ. რაღაცა მონაცემებს კარგად გაიხსნა, როგორც წარიმართა პროცესი, ხარვეზით იმართა ასე შემდეგ, ისინი განცხადებას საჩვენოს ვერ წერენ. განსხვავებით ადგილობრივი დამკვირვებლებისა, რომლებიც სარგებლობენ უფლებით განცხადებდა საჩვენოთ მიმართონ ნებისმიერი დონის საარჩევნო ადმინისტრაციას, იქნება საუბნო კომისია, საოლქო თუ ცენტრალური საარჩევნო კომისია ნებისმიერი სახის გარღვევაზე. და აქაც ადგილობრივი დამკვირვებელი არ შეიძლება იყოს უცხო ქვეყნის მოქალაქე. ამიტომ თუ არასამთავრობო ორგანიზაცია გეგმავს საპრეზიდენტო არჩევნების დაკვირვებას, მაგალითად ტელექვეყნის მასშტაბით, მან რეგისტრაცია ყველა შემთხვევაში უნდა გაიაროს ცესკოში. თუ მხოლოდ ერთ ოლქში ადგილზე არ არის აუცილებელი თბილისში ჩამოსვლა და მათაც ადგილზე შეუძლია. ეხლა რაც შეიძლება იგივე საჩივრების რაოდენობას. ხო, ეხლა ერთი წუთი შეიძლება საზოგადოებას მოეჩვენოს, რომ ათასობით საჩივარი დაიწერა და ესე იგი რაღაცა პროცესი არ ჩატარდა ხარისხიან, ან ჩატარდა ცუდად. ხო, ამიტომ საერთაშორისო მიდგომაც ასეთია, რომ არავინ მხოლოდ ციფრებს და რაოდენობას არ ენდობა, ნახულობთ სიმძიმეს და შინაარს როგორ იყოს. მაგალითად, როცა პროცედურაზეა საუბარი და ჯერ უნდა გამოვაგვინო გადასატანი ყუთის წამყვები პირები და მე სხვა ასე თუ პროცედურები, ეს პროცედურა თუ დაგვიანებით ჩატარდა, ან სხვა პროცედურაზე ადრე ჩატარდა, თქო ეს კანონში დარღვევა, მაგრამ ეს ვერ მოახდეს გავლენას დემოკრატიის ხარისხს. სხვა არის თუ იქ ასე თქვა დამორჩილოზე ზოწოლა იყო, მოსყიდვა იყო რაღაცა. აგიტაცია ბატონო. ეხლა აგიტაცია ძალიან საინტერესო არის ჩვენი კანონმდებლობით განმარტებული ფაქტობრივად კეჭისყრის დღეს, უშუალო კეჭისყრის ღამის 12 საათიდან იგრძელება ასე თქვა სატელევიზიო რეკლამა, ფასიანი თუ უფასო პოლიტიკური რეკლამის განთავსება. და აგიტაცია იგრძელება კეჭისყრის დღეს მხოლოდ საარჩევნო უბანზე, ანუ იმ ტერიტორიას, სადაც კეჭისყრა ტარდება შენობაში, ასე ვთქვათ. მის გარეთ მაისური ციარული დაუშვათ ისევე მოწოდებები, რომ მოდით ხა დაგვიჭირეთ, ავტობუსებმა, ან მიკროავტობუსებმა, მანქანება, პლაკატებითი არ მოშოვით, მათ შორის ამორჩევლები მოიყვანონ, მოუწოდონ ხარაჯი, ეს კანონმდებლობით აღზრდილი არ არის და პირიქით ეს ასე ვთქვათ ევროპული და დასავლური პრაქტიკა, მათ შორის იგივე როცა კოორდინატორებით განან გარეთ და ინიშნავენ, ასე ვთქვათ, ვინ მოვიდა და ვინ არა. რა თქმა უნდა, ეს ერთგვარი ზემოქმედება ამორჩეველზე, იმიტომ რომ ასე დერეფანი უნდა გაიარო და თუ გიცნობენ და იციან მისი მხარდამჭერი ყავს აქედან რაღაცა დადებითი შეფასებები გესმის მეორე მხრიდან უარყოფითი ოპონენტებისგან კოალიციან აღარ. თუმცა აქ მაგალითად ეს ემსახურება მხოლოდ იმას, რომ შენ გაარკვიო შენი ამორჩეველი და შენ მხარდამჭერი. ის ფაქტი, რომ ესე ადამიანები გარეთ განან და ინიშნავენ, არ არის დარღვევა და ძალიან ხელოვნურია ხოლმე, ხო? ეს კანონის დარღვევა არა, ეს ტელევიზიებში რასაც გვიჩვენებენ, რომ თითქოს რაღაცას სწავლობენ და საუბარი არის იმაზე მართლა, რომ პირობითად მე სიამაყ ჩამოწერილი და რომელ ადამიან უნდა მომიშო და მე ამაში ფული უნდა გადავხო. ხო, არა, ეს კი ბატონო, ამაზე კი ვიცით, ხო არა. ხო, ამას ასე თქვა, აგიტაციასთან არაფერი კავშირი არ აქვს, მაგრამ მაგალითად ახლა 7 ოქტომბერს ვიყავ ბოსნია-ჰერცეგოვინაში ეუთო მიმიწვია როგორც მოკლებადიანი დამკვირვებელი, როცა მოდის ამორჩეველი და მიდის რეგისტრატორთან, საერთოდ ხმამაღლა ცხადდება ამ ადამიანის სახელი და გვარი, რომ ყველა პარტიის წარმომადგენელმა ჩაინიშნოს, რომ მაგალითად ლადო ბოჟაძე არჩევნებზე მოვიდა. ხო, ამით ის იმასაც ნახულობს, მე ადვილად გათვალონ ამახლა რამდენი ადამიანი მოვიდა და რაც ყველაზე მთავარია, იქვე ინიშნავს, რომ ეს ადამიანი მისი ამორჩეველია თუ არა და შეიძლება შტავს მიაწოდოს ინფორმაცია, რომ პირობითად ბოჟაძე უკვე მოვიდა, ხო, დაუშვათ და ეჯერ არ მოსულა და მოდით დაურეკეთ და ასე. და ეხმარება მოვიდა ეს გარედან არის, თუმცა ჩვენ შარშან ვიხილეთ ძალიან ცუდი პროცესი, როცა დამკვირვებლების და წარმომადგენლების სტატუსის მქონე ადამიანები, რომლებიც პოლიტიკური ინტერესს ატარებდნენ, რეგისტრატორების უკან დგებოდნენ და უკვე ნახულობდნენ სამაგიდო დოსიებში ხელმოწერებს.
ნახულობდნენ საკანონმდებლო ცვლილებაც საკანონმდებლოებაც კი გამოიწვია ყველაფერი რომ არ მოხდა იყო ასე თქვა პირადი ნომრის გამოყენება მაგრამ მაგ საქმე პირად ნომერში კი არის საქმე არის იმაში რომ მირღვევა ადამიანის სპარულობა, იმიტომ რომ ეტისხლის სპარულობა მხოლოდ ის კი არა, ჩვენ კაბინეტში შევიდეთ და შევახსენებ ამორჩეულს, იქ არც კამერა დგას, კალამით ჩვეულებრივია იქ და ვერასოდეს ვერ გაიგებს. ხო, ის შემოხაზავთ, შემოგვიფასებოდა რა არჩევანს გააკეთებთ, ხო? და ყველას გადახაზვა რომ არაფრით არ არის ასე ვთქვათ, და პროტესტი. ბატონო, ჩვეულებრივ ბათილი იქნება, 13,000 ბიულეტენია ბათილი და უმეტესობა არის გადახაზვა, რაც არც ნამდვილ არ ითვლება და არც იქიდან ასე თქვა და საერთო პროცენტი არ ითვლება, ამიტომ რა თქმა უნდა, არჩევნები ბევრი ამორჩევები უნდა მოვიდეს არჩევნებზე და საკუთარი კაფეო არჩევანი გააკეთონ ამ თვალსაზრისით. არამედ მათ შორის ის, რომ არ გაიგოს არავინ მე არჩევნებზე მოვედი თუ არა, ამიტომ სოფელში შეიძლება გარედან ადვილია მივხვდე, ეხლა თამარი და ვლადიმერი და მოვიდა თუ არ მოვიდა. ქალაქში ამის გარკვეულ უკვე რთული იყო და ამიტომ გადავიდნენ ახალ მეთოდებს და ნახულობდნენ ნამდვილად ხელი მოაწერა თუ არა ადამიანო, რაც ეს უკვე რა თქმა უნდა კანონის დარღვევა ამ თვალსაზრისით და ჩვენ რომ ეს უფლება ჩამოვართვათ დამკვირვებლებს, ხო? ჭალებში პატიოსანი დამკვირვებლები ყველაზე მეტად დაიჩაგრებიან, იმიტომ რომ ეს უფლებაც იმიტომ მოგვანიჭა ჩვენ კანონმა დამკვირვებლებს და წარმომადგენლებს რომ მათ შორის ნახოთ რომ არ მიცეს ადამიანმა სხვის ნაცვლად თქმა, იმიტომ რომ დღესაც რჩება და გაიჯგერა რომ დავუშვათ ყალბი პირადობის მოწოდები აქ ოპოზიციას და ასე შემდეგ ხო რომელიც ალბათ გემის მოღრელი უფრო არის ვიდრე ამაზე საუბარი, მაგრამ დღესაც კი სამწუხაროდ შესაძლებელია თუ კომისიის წევრები ან სხვა ადამიანები დაინტერესებული იქნებიან რაიმე ფორმით კანონის გაყალბებით, რომ ვიღაცის ნაცვლად მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, ამიტომ გვჭირდება ჩვენ სამაგიდო სიებზე თქმა რომ ნახოთ რომ ბოჟაძემ ნამდვილად ბოჟაძის ნაცვლად მოაწეროს ხელი და ასე თქვა ვინმეს 5 ბიულეტენი არა იყოს. მაგრამ სამწუხაროდ კანონმდებლობის ეს მექანიზმი სხვაგვარად იყო გამოყენებული, რომელიც რა თქმა უნდა ისახა როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დამკვირვებლების ანგარიშებში და ეს ნამდვილად არ არის ამ თვალსაზრისით წინადადებული ნაბიჯი. თუმცა ამ არჩევნებზე ეს არ ყოფილა. მე პირველ ტურზე როცა საუბრობდი, გვახსენე რომ 14 ნოემბერში ჩატარდა ბოლო სააპელაციო სასამართლო თქო, ეს საჩივრებიც იყო მხოლოდ სამოქალაქო სექტორის და იგივე ნაციონალურ მოძრაობას ფაქტობრივად არც ერთი ოქმი არ გაუსაჩივრებია სასამართლო დონეზე და არ უდავია, ასე თქვა, ანუ მათაც ვერ დაადასტურებს წყალებში, რომ თავად კენჭისყრის პროცესი მიმდინარეობდა ხარვეზები, დარღვევები, ისეთი შედეგზე გავლენა მოერტინა, ხო, იგივე დათვლის პროცესი, როცა საუბარია იმაზე, რომ შეიძლება ამის ბიულეტენები იქით გადაალაგო, ან არასწორად დათვალო, ბალანსი ვერ დასვა, სხვისი ციფრები სხვას მიუწერო, ასეთი რამ არ ყოფილა, ამიტომ თუ ხარვეზებზე არის საუბარი, უფრო ეს ხარვეზები არის საარჩევნო ადმინისტრაციის მიღმა, კენჭისყრის საარჩევნო უბნის მიღმა, იგივე გარედანაც ვისაუბრეთ ჩვენ თუ ეს სიები კეთება მხოლოდ იმისთვის, რომ მოახდინო იდენტიფიცირება ადამიანი მოვიდნენ და სხვა არის, მაგრამ თუ ეს გინდა შეზემოქმედებისთვის, დაშინებისთვის, მოსყიდვისთვის, რა თქმა უნდა, ეს უკვე კანონის დარღვევაა. მადლობა და მირანდას აქვს ძალიან საინტერესო შეკითხვა მასმედიაზე და მედია არჩევნების გაშუქებაზე, თუმცა მანამდე მინდა ერთი საკითხიც დავაზუსტო. საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლებს რაც შეეხება, ანუ ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს საარჩევნო სუბიექტებს არჩევნების დღეს ყავთ როგორც კომისიის წევრები, ისე წარმომადგენლები. რა ხდება მეორე ტურში, როდესაც აღარ მონაწილეობენ სხვა პარტიები და მონაწილეობს მხოლოდ ორი პარტია. ასეთ შემთხვევაში მხოლოდ ამ ორი პარტიის წარმომადგენლები არიან თუ სხვაებიც უბრალოდ არიან და მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატი აღარ ყავთ. კანონმდებლობა განსაზღვრავს, რომ ყველა ვინც არის რეგისტრირებული საარჩევნო სუბიექტი, მათ ყავთ წარმომადგენლები. სხვა შორის როცა გაერთიანებულ ოპოზიციაზე საუბრობენ, ესეც არ არის სამართლებრივად. ხო, აი მაგიტოა საინტერესო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ბანაკი არის შედგება რამდენიმე პარტიისგან. არსებობს ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ყავს საპრეზიდენტო კანდიდატი და გრიგოლ ლაშაძის ბიუროთი. ნაციონალური მოძრაობა და არა გაერთიანებული ოპოზიცია, იმიტომ რომ იმ პარტიებიდან, რომლებიც ხარს უჭერენ გრიგოლ ლაშაძეს, მათ შორის მეორე ტურში და მათ შორის პირველ ტურში 4 მათგან საკუთარი საპრეზიდენტო კანდიდატი იყო. დიახ. სწორედ იმიტომ რომ მათ წარმომადგენლები ყოლოდათ და რაც ყოველთავად ისინი არიან კვალიფიციური სუბიექტები და დაახლოებით 300,000 ლარზე მეც იღებენ ეს ამ პარტიები იმისაც რომ წარმომადგენლები დაფინანსებული ხდებოდა კი და ისე ყავდათ ერთხელ პრეზიდენტობის კანდიდატები, რომ ხალხმა არ იცოდნენ კანდიდატები თუ იყვნენ თუნდაც კი და რაღაცას ასაცილო რაოდენობის ხმები აიღეს, სწორედ იმისაც რომ შეიძლება ბევრი ადამიანი ყოფილიყო და კი ბატონო ეს კანონის დარღვევა არ იყო, ნამდვილად მორალურად ეხლა ეს სწორი განცხადება სხვა საკითხი, როცა შენ სხვა ადამიანის შტაბის უფროსი ხარ და ამ დროს შენ პარტია შენ რომ იყავს პრეზიდენტობის კანდიდატი, ხო ეს კიდე ცალკე ამბავია, მაგრამ
სწორედ ამის დამსახურება იყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ყავდა ნაციონალურ მოძრაობას და მის მხარდაჭერ პარტიებს არჩევნულ უბნებზე და მათმა აქტივობამ, ამ პიროვნების აქტივობამ უზრუნველყო ის, რომ ჩვენ კანონმდებლობის ფარგლებში ჩავატარეთ ამ არჩევნები და როგორც გითხარით, კერძის პროცესი ჩვენ ჩატარდა კანონმდებლობის სრული დაცვით. რაც შეეხება მეორე ტურს, აქ მხოლოდ სალომე ზურაბიშვილს, როგორც საპრეზიდენტო კანდიდატს ეყოლება თითო წარმომადგენელი და არა დაფინანსებული ინტორის დამოუკიდებელი კანდიდატია და ნაციონალურ მოძრაობას ეყოლება ორი წარმომადგენლის დანიშვნის უფლება აქვს, მაგრამ ერთდროულად მხოლოდ ერთი შეიძლება ესწრებოდეს და განსხვავებით კომისიის წევრებისგან წარმომადგენლები იმიტომ ყავს კიდევ პოლიტიკურ პარტიას, აი მაგალითად იგივე ნაციონალურ მოძრაობას კომისიაში წევრიც ყავს და წარმომადგენელი, იმიტომ რომ წევრი მიწუთში აღარ წარმოადგენს პარტიას, ის წარმოადგენს არჩევნულ ადმინისტრაციას და კომისიის წევრი ვერაფერს ვერ გაასაჩივრებს. წარმომადგენლები და დამკვირვებლები ფაქტობრივად იდენტური უფლებებით სარგებლობთ და წარმომადგენელი არ უფლებოსილები ასევე დაწერილ განცხადებას აჩვენები ნებისმიერ სახის დარღვევა და ნებისმიერ დონის კომისიაში. ჩვენ ცოტა შემჭიდროებულები ვართ გადაცემაში და ბოლო კითხვას დავშვა. მედია სივრცეში ეს არჩევნებთან დაკავშირებით ძალიან ხშირად ისმის ეს სიძულვილის ენა. ასაც ახლა ვეძახით ჩვენ ამ აგრესიას. ეს რამეთი რეგულირდება, ანუ მედია გაშუქება როგორ უნდა ხდებოდეს ამ ყველაფრის არჩევნო კოდექსით როგორაა გაშუქება. ან ზოგადი სტანდარტი თუ არსებობს მოუწევი შესახებ კანონი რეგულირებს არჩევნო კოდექსი, კანონმდებლობით მედია რეგულაცია ეხება, ასე ვთქვათ, მედიის ქცევას არა იმდენად, რამდენადაც მედიის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფას ამ თვალსაზრისით. მაგალითად, საზოგადოებრივი მაუწყებელი და აჭარის ტელევიზია ვალდებულია ყველა კანდიდატი გააშუქოს. და რაც შეეხება დავუშვათ კერძო მედიას, თუ ისინი ფასიან პოლიტიკურ რეკლამას მიიღებენ ერთს მაინც რომელიმე პოლიტიკურ პარტიას ვალდებულები არიან უნდა მიიღონ უფასო პოლიტიკური რეკლამა, რომელიც ეკუთვნის ყველა კვალიფიციურ სუბიექტს და არა ნებისმიერ საარჩევნო კანდიდატს და იქაც დრო ყველაზე თანაბრად უნდა განაწილდეს. საქმე ეხება ასევე რეგულაცია მაგალითად ფინანსებს, რომ არ შეიძლება რომ დავუშვათ ნაციონალურ მოძრაობას 1000 ლარად მიყიდო და წამი და ქართულ ოცნებას 10000-დან მაგალითად პირიქით. ეს რეგულაციები. დანარჩენი ფაქტობრივად არის მედიის შიდა რეგულაციები იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ დაარეგულირონ, რომ იქნება თუ არა სიძრულის ენა. და მედიის გარდა სამწუხაროდ არა მხოლოდ მედია არის პოლარიზებული, არამედ საზოგადოებას თვითონ და საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები და ამის ოჯახები დაიდგა ამ არჩევნებზე, გონებათ ნახლა აპოკალიფსური არჩევნებია და 29 ნოემბერი აღარ გაქნდება ამ ქვეყანაში და აღარ უნდა გავურძელოთ ყველა ცხოვრება. ხო ვიღაცას უჭერს ხარს, ვიღაცა არა, ამორიდან ვიღაცა პრეზიდენტი გახდება და გამარჯვებული იქნება და ვიღაცა დამარცხებული, მაგრამ ამ ქვეყანაში ცხოვრება ყველამ უნდა გავაგზავნოთ, მაგრამ ჩვენ იგივე სოციალურ მედიაში და სოციალური მედიის როლი საერთოდ დაურეგულირებელია ჩვენი კანონმდებლობით გვერდდება და შემდეგ 60-მდე გვერდი არის ასე ვთქვათ იდენტიფიცირებული, რომლებიც თანაბრად მუშაობენ ასე ვთქვათ ქართული ოცნების კანდიდატის მომხრე და საწინააღმდეგოდ და დაუშვათ იგივე ნაციონალური მოძრაობის მომხრე და საწინააღმდეგოდ და ხალხაზე ჩვენ ეს საკითხი დაყენებული გვაქვს რაღაცა და ამის რეგულაცია უნდა მოვახდინოთ, თორემ მედიის როლი კიდევ უფრო გაიზრდება სოციალურ მედია მოსახლეობაში და იქ უფრო ძნელია გააკონტროლოს სიძულვილის ენა და გააკონტროლოს ასე ვთქვათ ის დაძაბული ფონი და ის უარყოფით ფონი, რაც სამწუხაროდ გამარჯვენებს და საარჩევნო კამპანიას ახლავს. ვლადო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ნამდვილად. ჩვენ რა თქმა უნდა, რომ კიდე დიდხანს შეგვიძლია გავაგზავნოთ ანუ ამ თემაზე საუბარი, მაგრამ რადგანაც დროში შეზღუდული ვართ, დავიმშვიდობოთ ჩვენ სტუმარს, ჩვენ მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, საინტერესო თემებით, საინტერესო სიახლეებით ნახვამდის. ნახვამდის.